შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის კვირეულთან დაკავშირებით თბილისის პარასპორტის განვითარების ცენტრში საჩვენებელი ტურნირი ჩატარდა. შეჯიბრში მეც და ჩემი კოლეგების მონაწილეობით. ღონისძიების მიზანი პარასპორტის პოპულარიზაცია და განვითარება. Ара Каладбурти, Усинатлота Пербурти, Мждомаре Прембурти, Этлит Парикауба, Тресакутари, Шесадзлеблоба, Параспортсмен Эптанерта, Сазога Добисту, Сновым Масахелба, Сгамо Садес. Тхулисис Параспорт из Ганвитара Бесцентри, Параспорт из Хадес Хасахелба, Шисачуне Бели Мегобрули, Турнири Чатарда. Акарит Адмот Гемили, из Поклауры Сахелби, Ромлом Шиста Актиурат, Он начал его освоить. Ара Марто, Сакартвело, территория, Ара Мет, Мис Параглеб, Гарита, Сакварот, Карги, Шедегеби. Если ты хочешь, Турнирში телекомпания Имедис წამყვანები მონაწილეობდნენ. Უკვე საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე, ყველა მათგანი თანხმდება, რომ პარასპორტი დიდ უნარებს და სიძლიერეს მოითხოვს. Საკმაოდ რთულია, სხვათაშორის არ ყოფილა მარტივი, თუმცა ამიხსნეს ბიჭებმა, როგორ რა უნდა გამეკეთებინა და მარტივად გავართვი თავი. Ქვეყანას განვითარება თუ უნდა, პარასპორტი უნდა განვითარებული იყოს აუცილებლად. Потому что ძალიან დიდი ყურადღება ენიჭება ზოგადად და აბსოლუტურად ლოგიკურიც არის. ეს ხალხი არის ჩვენი სრულფასოვანი საზოგადოების სრულფასოვანი წევრები. Турнирში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის და ISAF-ის მისიაში დაზარალებული სამხედრო მოსამსახურეებიც მონაწილეობდნენ. დღეს დაშავებულ სამხედროებთან ერთად ვითამაშე ფრენბურთი და მიმაჩნია რატო არის მნიშვნელოვანი ეს რომ აი მე უფრო გამაკეთილშობილა ამ ყველაფერმა რა და მიმაჩნია რომ გმირებთან ურთიერთობა უფრო აკეთილშობილებს ადამიანებს. ესენი არ არიან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები. ესენი არიან განსაკუთრებული შესაძლებლობების ადამიანები არიან. Ქართული პარაოლიმპიელები მსოფლიო ასპარეზზე საკმაოდ დიდ შედეგებს აღწევენ. Ქართულ პარასპორტს უკვე ჰყავს ევროპის ჩემპიონები სხვადასხვა სახეობაში. 2016 წელს რიოს პარაოლიმპიურ თამაშებზე ზვიად გოგოჭური გახდა პირველი ძიუდოისტი, რომელმაც საქართველოს სახელით პარაოლიმპიური ოქრო მოიპოვა. მჯდომარე ფრენბურთელთა ეროვნული ნაკრები და უსინათლო ფეხბურთელთა ნაკრები კი ახლა ევროპის ჩემპიონატის ფინალური ეტაპებისთვის ემზადებიან. Გადმოცემა ალბათ რთულია, ყველა ადამიანმა ალბათ თავის თავზე უნდა გამოსადოს, როცა აფარებული გახდა თვალებზე და ესეთ სიტუაციაში გიწევს ფეხბურთის თამაში, თუ როგორი რთული არის ამ ყველაფრის განხორციელება და ამიტომ მათ მადლობა გადაუხადო, ევროპის ჩემპიონატი ელოდებათ მათ წინ და უსურვო წარმატება. წავიდა. Თბილისის პარასპორტის განვითარების ცენტრში პარაოლიმპიური სპორტის 14 სახეობაში ვარჯიშობენ. მალე მათ პარა რაგბი და პარა სამთო-სათხილამურო სპორტიც დაემატება.